როგორ ვისარგებლოთ მოქალაქეებმა საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით? რატომ არის საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილისთვის დასავლური ინტეგრაცია უპირობო არჩევანი? რა იწვევს სკეპტიციზმს ევროკავშირისა და ნატოს მიმართ? და სასარგებლო ინფორმაცია, რომელიც დაგეხმარებათ გაიგოთ მეტი ევროინტეგრაციის პროცესის და პროგრამების შესახებ, მათ შორის განათლების, სოფლის მეურნეობის და სხვა. ამ მიზნით ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრი, ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან პარტნიორობით ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რეგიონებისთვის სპეციალურ პროექტის მეორე ფაზას იწყებს. კახეთი, სამცხე-ჯავახეთი და ქვემო ქართლი. ის რეგიონებია, სადაც ადგილობრივი მედია მომდევნო თვეების განმავლობაში ბევრ საინტერესო ინფორმაციას გვირდებათ. პროექტის ფარგლებში გაიმართება კონკურსიც, რომლის შედეგადაც არჩეული სამი იდეა განხორციელებისათვის დაფინანსებას ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრისაგან მიიღებს. ქალბატონო თამნა, გამარჯობა. მოგესალმებით, მადლობა კომენტარისთვის. თუ შეგიძლიათ, რომ მოგვიყვეთ თქვენი პროექტის შესახებ. როგორც ვიცი, პირველი ფაზა ჩატარდა, ახლა მეორე ფაზა მოდის წინ. უფრო დეტალურად რომ მოუყვეთ ჩვენ მაყურებელს, რა პროექტია, რა მიზნებს ისახავთ და როგორ აპირებთ ამ მიზნების მიღწევას. მოგესალმებით, დიდი მადლობა ინტერესისათვის. ჩვენ წარმოვადგენთ საგარეო საქმეთა სამინისტროს ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრს. პროექტი, რომელზეც თქვენ მეკითხებით, ჩვენი ცენტრი მას უკვე 2 წელი ახორციელებს, 2 წლის წინ დაიწყო. ის არის დაფინანსებული ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ და რა თქმა უნდა, ჩვენი ძალიან მჭიდრო პარტნიორია მის განხორციელებაში საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. პროექტის ძირითადი მიზანი გახლდათ ის, რომ საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის შესახებ მაქსიმალურად მიგვეწოდებინა ინფორმაცია ფართო საზოგადოებისათვის, რადგან მოგეხსენებათ, რომ ჩვენს ქვეყანაში ძალიან აქტიურია რუსული დეზინფორმაცია. ჩვენ ვართ სამიზნე რუსული დეზინფორმაციის და ეს გზავნილები მიზნად ისახავს სწორედ იმას, რომ მოსახლეობაში გააჩინოს კითხვის ნიშნები საგარეო პოლიტიკის აი ამ პრიორიტეტულ მიმართულებასთან დაკავშირებით. პირველი ნაწილი მოიცავდა სამ სხვადასხვა მიმართულებას. ერთი კომპონენტი იყო, რა თქმა უნდა, პირისპირ კომუნიკაცია მოსახლეობასთან, ორმხრივი დიალოგის წარმოება, რათა ჩვენ ინფორმაცია მიგვეწოდებინა მათთვის და მაქსიმალურად გაგვეცა ყველა კითხვისთვის პასუხი, რაც კი მოსახლეობაში არსებობს. მეორე კომპონენტი გახლდათ ძალიან მნიშვნელოვანი მედია კომპონენტი, როდესაც ჩვენ შევარჩიეთ 20 რეგიონული მედია წარმომადგენელი და მათთან მჭიდრო თანამშრომლობით აი ამ პირველი პროექტის შედეგად შეიქმნა 280-მდე მედია პროდუქტი საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესების შესახებ. ესე ძალიან წარმატებული გახლდათ, რადგან მილიონზე მეტმა ადამიანმა იხილა შემდეგ უკვე ტელევიზიის საშუალებით ეს ინფორმაცია და გაეცნო მას. მეორე ფაზა ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ფაქტიურად გავითვალისწინეთ ის გამოცდილება, რაც შევიძინეთ პირველი ფაზის განხორციელების პროცესში, შევეცადეთ მოურგებოდით გამოწვევებს და მაქსიმალურად მოურგებოდით მოსახლეობის საჭიროებებს. რა თქმა უნდა, შენარჩუნებული იქნება პირისპირ კომუნიკაციის კომპონენტი, რადგან მას ალტერნატივა არ აქვს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაგრძელდეს დიალოგი, როგორც მთავრობის, ისე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებსა და საქართველოს მოსახლეობას შორის და ეს ფორმატი ამისთვის შესანიშნავ შესაძლებლობას იძლევა. 2020 წლის დეკემბერში NDIS მიერ გამოქვეყნებული საზოგადოებრივი აზრის კვლევის მიხედვით, გამოკითხულთა 80%-ისთვის ევროკავშირის წევრობა მისაღებია. ნატოს წევრობა კი 74%-ისთვის არის მისაღები. თუმცა აღნიშნული განწყობის პარალელურად დასავლელი პარტნიორების მიმართ კვლავაც აქტიურად იქმნება და ვრცელდება მითები, რაც კომუნიკაციის ექსპერტთა ნაწილის შეფასებით გარკვეულწილად ინფორმაციის დეფიციტით შეიძლება იყოს გამოწვეული. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში გვაქვს გარკვეულწილად ორი ჯგუფი ადამიანების, რომელთაც განსხვავებული საინფორმაციო სივრცე აქვთ. ეს არის ქართულენოვანი მოსახლეობა და არაქართულენოვანი მოსახლეობა, ძირითადად ეთნიკური უმცირესობები. პრინციპში ორივე ამ ჯგუფს აკრია ინფორმაცია ევროკავშირში და ნატოში ინტეგრაციის თემაზე. განსაკუთრებით უშუალო შემხებლობა როგორი აქვს ამ ინტეგრაციას თითოეულ ადამიანზე და იმ პრობლემების მიმართ, რომლებიც ამ ადამიანებს აწუხებს. მაგრამ გაცილებით უფრო დეფიციტურია ეს ინფორმაცია ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ ზონებში. ამიტომ ჩვენ არ გავიკვირდით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ სწორედ ის რეგიონები აირჩია ამ პროექტისთვის, სადაც სახლობენ ეთნიკური უმცირესობები. ამიტომ სამი რეგიონია, სადაც ჩვენ ამ პროექტს გაუძღვებით ნატოსთან და ნატო ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრთან ერთად. ეს არის კახეთი, ეს არის ქვემო ქართლი და სამცხე-ჯავახეთი და ხვდება ალბათ ჩვენი მაყურებელი, რომ ჩვენი ამ პროექტის ფარგლებში იქნება უფრო ესეთი საჭირო ინფორმაცია მიწოდებული, რომელმაც შესაძლოა დადებითი ასახვა ჰპოვოს მათ ცხოვრებაზე. თუმცა რა თქმა უნდა, აქ არც კრიტიკული ანალიზი არ იქნება დეფიციტური, სწორედ იმიტომ, რომ გონია, რომ მნიშვნელოვანია ჩვენ ჩავრთოთ ჩვენ მოსახლეობა ამ გაშუქების პროცესში და უფრო დეტალურად ვაჩვენოთ, რა სიკეთეები მოაქვს ზოგადად ინტეგრაციის პროცესს. პროექტი დასავლური ინტეგრაციის შესახებ ინფორმირებულობისა და ჩართულობის გაზრდა საქართველოს რეგიონებში 18 თვის განმავლობაში გაგრძელდება და ამ პერიოდში საზოგადოებას ექნება საშუალება სხვადასხვა ფორმატის მეშვეობით ჩაერთოს და გაიგოს მეტი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ.